Konios მოსახლეობა ბათუმის მერიის შენობასთან საპროტესტო აქციას განაგრძობს. ისინი იმ ტერიტორიების დაკანონებას ითხოვენ, რომლებიც მათი საკუთრება დროებით იყო, თუმცა სარგებლობაში დიდი ხანია აქვთ. აქციის მონაწილეები მიწის აღიარების კომისიას დროული გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი საპროტესტო მასშტაბურ გამოსვლებს გეგმავენ. აქცია ერთი კვირა გრძელდება. ხოლო ბათუმის საკრებულოს ხდომაზე საბოლოოდ უნდა გადაწყდეს, დაუბრუნებენ თუ არა სადაო ტერიტორიებს გონიოელებს. ჯერ დაგვიკანონეს, სამი წელი ვიხმარეთ. გავყიდეთ ბინა თუ რამე გვებადა. Ну, უნდა გაგვეკეთებია შენობა. მე ისევ ჩამოგვარტვეს და 5 წელი ჩამორთმული გვაქვს და 7000 არც მიწა გვაქვს, აღარც ბინა გვაქვს, აღარც ფული გვაქვს, აღარც მიწა გვაქვს. 7 დღეა უკვე ვატარებთ აქციას, ოფიციალურად შეხვედრა ამ თემაზე ლაპარაკი ოფიციალური რა თქმა უნდა არ ყოფილა, ამბადაც გააღიზიანა მოსახლეობა და ჩვენი ვარაუდით პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ კონების მართვის სააგენტო თბილისიდან შეწოლას ახორციელებს კომისიას და კომისია ვერიღებულობს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას. ხვალინდელი დღე არის გადამწყვეტი. მოქმედი ხელისუფლება ამ ხალხს ღირსეულად მოექცევა თუ არაღირსეულად. ყველაფერი დამოკიდებულია თუ არაღირსეულად მოექცევიან, ხალხიც შესაბამის პასუხს აქარიან და გასცემენ ხელისუფლებას. და თუ ღირსეულად, აბაზეც იქნება პასუხი და მე ვფიქრობ და ვთხოვ ხელისუფლებას, რომ დანაპირები შეასრულონ